იქნება. Da, stăpânul ერთად დაგიბრუნდით პირდაპირ ეთერში Nino Calandia, concursul organizator de Beka Adamashvili, concursul გამარჯვებული პირველ რიგში Beka მოგილოცავ ამ წარმატებას და დილემშტობისა და ძალიან დიდი მადლობა რომ გვეწვიეთ დღეს სტუდიაში. Პირველ რიგში მინდა კითხოთ ხუთი წელი არა სტარტება კონკურსი. Აი, წლემოდელ კონკურსი რაიმე თუ გამოირჩევა, რაიმე ინოვაცია თუ იყო მასში და განსხვავებული ფორმატის თუ იყო. Მოგესალმებით. Პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა იმისთვის რომ მოგვიწვიეთ. Რა თქმა უნდა, კონკურსი იყო წელს გამორჩეული, იმიტომ იყო საიუბილეო. Ჩვენ აღნიშნავთ 5 წლის იუბილეს, კონკურსი ტარდება 2009 წლიდან და წელს გავზარდეთ როგორც მასშტაბი კონკურსის მონაწილეთა რაოდენობის მიხედვით, ასევე ჟიურის მონაწილეები გაიზარდნენ, პრიზები გაიზარდა. Da, tema gartulda, როგორც ამბობენ. Amaze upro albat Beka isa ubrebs saintereset, imito ro chemtis qvela tema rtulia, imito ro me arzer. An naglo saintereso formatis konkursi iqo, anu konkretul temaze 8 saatiani samushao dro khonda titol monatsiles. Anu ra pirobebi shestavazat kido monatsiles, anu amis shesakhep upro tslat ro gvasaubrat. Ro pirobebi. Me mgoni sauketeso pirobebi imistvis ro tsero. Magram ki isev da isev ambob Beka misa ubros pirobebi shesakhep me subjektori viknebi, imito ro ეს კონკურსი მიყვარს ძალიან, ჩვენი გაკეთებულია, ჩვენ ერთიანი გუნდი ვაკეთებთ ამ კონკურსს და ძალიან რთულია ისაუბრო როგორია. სადისტურ გადაწყვეტილებაში რაც შეეხება სათაურს მეც მიმიწყვს სათაშორის ცვლილებები და შეიძლება იურის წევრი, ამიტომ გიორგის მოკითხეთ რამდენად რთული აღმოჩნდა შენთვის ამ დავალებისთვის თავის გარდა. Რთული მე უკვე აღნიშნა რომ იყო იმ ხრივ რა 28 არის ესეთი ციფრი რიცხვი უფრო სწორად რომელიც არ უკავშირდება არაფერს. აი ხوارის დაუშვათ 13 შეიძლება თქვა რომ არის თარსი, რაღაც 7 არის ბედნიერების სიმბოლო, მაგრამ 28 არის გამოკიდებული ჰაერში და თან იზრდება დიდი არჩევანის საშუალებას, თან იყო თან ვიწრო, იმიტომ რომ 28 ანა გვეხსენები და რამენაირად. ამიტომ ჩვენ არ გქონდა ილუზია რაღაც შექმნით შედევრს 8 საათის განმავლობაში ამ თემას. არა, იმის ილუზიას არ ქონდა, ხარ ქონდა მაგის ილუზია და ჩვენ ილუზია ასრულდა ამ ხრივ, რომ შედევრები არ შეგვიქმნია. უფრო იყო ეს სპორტული შეჯიბრები, თვინ დაწერდა უფრო უკეთ და არა ვინ დაწერდა რაღაც გენიალურად. Ეს ასახი სტიმული შეიძლება იყოს ახალგაზრდა ადამიანისთვის ამ ტიპის კონკურსის მოგება, აი მაგალითად ჩვენთვის. ჩვენთვის მაგალითად იმ ხრივ და იმისა რომ გაქვს 1000 ლარი და გაქვს კარგი ტელეფონი. უკვე მაქვს კარგი ტელეფონი. სტიმული არის იმ ხრივ რომ წერა მიყვარს მე პირადად, ჩემს თავზე ვიტყვი, არც ზოგადად ახალგაზრდობაზე ვერ ვისაუბრებ და ჩემთვის არის რომ მიყვარს წერა, მინდა რომ ვცადო ბედი ეს ფართო ჟანრში. უკვე ფართო. ანუ ლიტერატურულ საქმიანობაში ეს შენი პირველი მონაწილეობა იყო. ხო, პირველი კონკურსი, სადაც საერთოდ ვცადე ბედი, იმიტომ რომ აქამდე ლიტერატურულ კონკურსს გულისხმობ, აქამდე ვიყავი სხვა კონკურსებში, აი ხალხ ბლოგერების კონკურსებში, აი Facebook-სა რაღაც კონკურსებში. ანუ შეიძლება საინტერესო და აზარტული რა იყო ამ კონკურსში? აზარტული იყო ის, რომ რაღაც დროის განმავლობაში დაგვეწერა მოთხრობა. ანუ პირობები მოგეწერა. პირობები, რა თქმა უნდა, პირობები. ამიტომ მე ვიღე მონაწილეობა, რომ არის უფრო საინტერესო, ვიდრე დაუშვათ, როდესაც სახლში ზიხარ და წერ რო მოგინდება რაღაც ერთი კვირის განმავლობაში, მე გსავნი და უცდი და ეს უფრო უკეთესია, იმიტომ რომ გარემო ქონდა ისეთი შექმნილი, სხვათაშორის ძალიან კარგი, სადაც დაწერდი ბუნებაში, სადაც კონკურენცია შესაბამისად ძალიან დიდი. ალექსანდრე ჭავჭავაძე ფანზე რომ წედით მომავალ წელს სტუდენტი აღარ იქნება ჩემი ყოლა შანსი იყო წელს და მომავალ წელს იქნება ჟიურის წევრი, ანუ ეს არის ტრადიცია, შესაბამისად ის ვინც გამოიმარჯვებს იმ წელს იმისთვის რომ ნახო შიდა სამზარეულო როგორია, გაეცნოს ამ ყოლაფერს, ავტომატურად ხდება ჟიურის წევრი. ისე ნინო თქვენ გეკითხავთ. მომავალ წელს როგორც ჟიურის წევრს ისე მოგეწევთ სტუდიაში. ანუ შეირჩა 12 მონაწილე, თუმცა ალბათ მსურველი ბევრი იყო. ანუ როგორ მოხდა ამ მონაწილეების შერჩევა? ანუ ჟიურის წევრი ერთ-ერთი გიორგი იყო და კიდევ ვინ არიან ჟიურის წევრი? ანუ ვინ არჩევდა? კონკურსი ყავს ორი ჟიური, კონკურსი ტარდება ორ ეტაპად, ანუ შიდა შესარჩევი ტური და შემდეგ უკვე ფინალი. პირველ ტურში წელს შემოვიდა რეკორდული რაოდენობა მსურველების, ეს იყო 325. ყველა უმაღლესი სახელმწიფო და არამარტო სახელმწიფო სასწავლებლიდან, ვისაც სურდა, აგზავნიდა თავის ნებისმიერ ნაშრომს, ჩვენ ვიღებდით ამ ნაშრომს და შემდეგ უკვე გამოვალინეთ 12 ფინალისტი. შემდეგ ჩაერთა უკვე გიორგი როგორც ლიტერატურული ჟიურის წევრი ფინალისტების შერჩევაში, ეს შეფასებაში. ეს იმპროვიზაციული ტური ჩატარდა. კონკრეტული ციფრი თუ იცით, რამდენი იყო მსურველი? 325. 325. 325 პირველ ტურში, შემდეგ აქედან გამო. ჟიურის დანარჩენი წევრებიც რო ვთქვათ. ჟიურის დანარჩენი წევრები, როგორც გითხარით, წელს გაზრდილია რაოდენობა, მათი არის 6, დათო ტურაშვილი, მაკალდოკონენი, თეონა დოლინჯაშვილი, ჩვენი უცვლელი წევრები, წელს იყო გიორგი ახალი წევრი, ეკატოგონიძე და შარშანდელი გამარჯვებული დათო გორგილაძე. გასაკებია და
გასუქტა და გუშინ დათოტურა შემოთქვა რომ ყველა ასე სუქტებაო და ბექაც 25 კილო მოვიმეტე. ეს გამოთქიმედი 25 კილოს არ მოიმატებ, მაგრამ რაღაც დოზით შეიძლება მეცავს და მაგის იმედი გამოვიმეტე. მე საერთოდ მონაწილეობის მიღება გადავწყვიტე ამას. და ბოლოს მინდა კითხოთ იმ კრებულის შესახებ, რომლის პრეზენტაციაც სწორედ გუშინ გამართა, საიუბილეო კრებული. ეს არის საიუბილეო კრებული, რომელიც მოვიტანეთ გუშინ პრეზენტაციაზე 150 ცალი და არც ერთი არ მაქვს. აქ რომ მოვდიოდი, ფიქრობდი რომ იქნებ წავუღოთკო საჩუქრად დილის გადაცემას და სამწუხაროდ ვერ წამოგიღეთ, მაგრამ წამოგიღეთ შარშანდელი კრებულები და ამიტომ გაიცნოს. ეს არის საიუბილეო ბროშურა, რომელშიც შევიდა 5 წლის განმავლობაში ყველა გამარჯვებული ნაშრომი. ძალიან დიდი მადლობა მოსვლისთვის. Დიდ წარმატებას გისურვებ, ეხა. Კიდევ ერთხელ მოგესალმებით ახასეს გამარჯვება. Და მაყურებელს მე შევახსენებ, რომ ჩვენ საუბრობდით ლიტერატურულ კონკურსის შესახებ შემოდგომის ლეგენდა 2013, რომლის გამარჯვებული ბექა ადამაშვილი ჩვენი სტუმარი იყო, ასევე კონკურსის ორგანიზატორი ნინო კალანდია. Კიდევ ერთხელ დიდ მადლობას გადავხდი მათ. გუშინდელი დღე იყო საინტერესო იმითაც, სხვათა შორის, რომ გამოჩნდა ერთი ანონიმი ავტორი, ეს გახლავთ სოლომონ თერნალელი, ლეგენდარული ავტორი პრინციპში, რომელიც სხვადასხვა დროს წერდა პოლიტიკურ თემებზე და ყველას ეგონა, რომ სხვადასხვა ადამიანი გახდა, ზოგს ეგონა უკვე იმდენად ლეგენდარული იყო, რომ თვითონ იყო სოლომონ თერნალელი. ეს გააღმოჩნდა ზვიად კირტავა, რომელიც არის სამედიცინო უნივერსიტეტის ერთ-ერთი პროფესორი, რამდენადაც ვიცი, და შესაბამისად კარგი პრეცედენტია ზოგადად, რომ საქართველოში არსებობს ასეთი ტიპის ავტორები, რომლებიც ანონიმურად წერენ. ადრე იყო უმბესიტო ფორუმჯიზე და შემდეგ მეორე ეს ფენომენი. Მე იმეც ვიტოვებ, რომ სხვა ავტორებიც გამოჩნდებიან, რომლებიც თავიდან არ შეეცდებიან, რომ თქვათ საკუთარი სახელი იყოს წინაპლანზე წამოწეული, არამედ საქმეები. Ну, სხვა საკითხია ვისთვის როგორ არის მოსაწონი ეს ამბავი, ზოგადად ვლაპარაკობ ამ შემთხვევაში, ასე რომ გუშინ საინტერესო დღე აღმოჩნდა საერთოდ ლიტერატურისთვის. ამეთ პრინციპში ქართული კულტურული სიახლეები უკვე მიმოვიხილეთ.